ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია ისრაელის მიერ ებრაული დასახლებების მშენებლობის გადაწყვეტილების კრიტიკას განაგრძობს. ჰილარი კლინტონის შემდეგ ისრაელის მთავრობას ბარაკ ობამას მრჩეველი დევიდ აქსელროუდი აკრიტიკებს. ის რაც მოხდა შეურაც ფოფელია, მაგრამ თავარი ისაა, რომ ამან ძალიან გაართულა მშვიდობიანი პროცესი, რომელიც ისედაც რთულად მისაღწევი იყო. ჩვენ პალესტინასა და ისრაელს შორის მოლაპარაკებების წინ მდგავართ, მომხდარი ფაქტიკი ამ მოლაპარაკებებს ჩაშლის, განაცხადა დევიდ აქსელროუდმა. ცოტა ხნით ადრე ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნათანიაჰუმ ბოდიში მოიხადა იმის გამო, რომ ისრაელის მიერ იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე დასახლებების მშენებლობის გადაწყვეტილების მიღება შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ჯოზეფ ბაიდენის ვიზიტს დაემთხვა. აღსანიშნავია, რომ ნათანიაჰუმ ბოდიში სწორედ ამ დამთხვევის გამო მოიხადა და არათავად დასახლებების მშენებლობის გამო. ისრაელის მთავრობის წარმომადგენელთა განცხადებით, მშენებლობის დაწყების პრინციპული გადაწყვეტილება გადახედვას არ ექვემდებარება.